Ჩვენი ხალხი თავიანთი ოჯახის ბიუჯეტებს გეგმავს და შეიძლება ეკონომიკურ ტერმინოლოგიაში ყველა დეტალურად არ ეკვეოდეს, მაგრამ რა თემებზე ჩვენ ახლა ვსაუბრობთ, ეს ყველა ოჯახს ეხება და მთლიანობაში წარმოადგენს იმ მოტივაციას, რის გამოც საზოგადოების მნიშვნელოვანი ყველაზე პროდუქტიული აქტიური ნაწილი იღებს გადაწყვეტილებას ქვეყანა დატოვოს. მაგრამ მოდი აი ესე დაგისვოთ შეკითხვას. Ეს განსხვავება საქართველოს და მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატების ან ევროპის რომელიმე სახელმწიფოს ეკონომიკებს შორის კიდევ კარგახანს შენარჩუნდება. განსხვავება. Შეიძლება არ იყოს ესეთი კატასტროფული განსხვავება, მაგრამ მოტივაცია საიმისოდ, რომ ადამიანმა, რომელსაც დროის გარკვეული მონაკვეთი აქვს დედამიწაზე მოცემული სიცოცხლისთვის, იფიქროს ცხოვრების ეს მოკლე მონაკვეთი როგორ გაატაროს მისი ოჯახისთვის, რომ უფრო მეტად რეალიზებული იყოს, დაცული იყოს და უფრო, ასე ვთქვათ, შემოსავლის წყაროების კუთხითაც უზრუნველყოფილი, ეს მოტივაცია იარსებებს. Მაგრამ ყოველთვის არსებობს რაღაცა ზღვარი, რომელიც ამას აბალანსებს. Ეს არის შენი სამშობლოს სიყვარული, ეს არის იმ ადამიანის სოციალური გარემოცვა, ფესვები, რომელიც გაკავშირებს ამ ქვეყანასთან, რომლებიც გრძნობებთან არც არის დაკავშირებული, დაკავშირებულია გარკვეულ ძალიან კონკრეტულ სოციალურ მოტივაციასთან, მაგალითად შენ რო წახვი და შენი მშობლების ბედი გაინტერესებს. საფლავები იქნება ეს თუ შენი წმინდა ადგილები და ასე შემდეგ. ხო და ეს ბალანსი რაღაც ძალიან მკვეთრად უნდა დაირღვეს ხოლმე, რომ ადამიან ადგეს ამას ყველაფერს უხეშად, რა ვთქვათ, ხაზი გადაუხას, რა თქმა უნდა, არავინ არ უსმენს, ვინც მიდის, მაგრამ მოწყდეს ამას ყველაფერს და ახალი ცხოვრება დაიწყოს სადღაც სხვა ქვეყანაში. აი, ეს ბალანსი აშკარა ძალიან ძიმედ არის ახლა დარღვეული, მაგრამ განსხვავება ეკონომიკებს შორის კიდევ კარგახანს იქნება. ანუ რა უნდა იყოს ის ამ ხელისუფლების ცვლილების შემთხვევაში, ახალი თქვენი სხვა კოალიციური პარტნიორების პირობებში, რომელმაც ეს ბალანსი საპირისპიროდ შეიძლება შემოატრიალოს და ეკონომიკების განსხვავების მიუხედავად მოტივაცია ამ ქვეყნიდან გაქცევის არ იყოს უფრო მნიშვნელოვანი, ვიდრე აქ დარჩენის და რაღაცის კეთება. მან მუშაობს ორი ძირითადი ფაქტორი, რაც აი ამ ნაკადს შეწყვეტს, როგორც მინიმუმში ამცირებს და პირიქით, რომ იქიდან აქეთ მომავალი ადამიანების რაოდენობა დარწმუნებული ვარ, გაცილებით მეტი იქნება. ესე იგი, ერთი და მთავარი არის ის პერსპექტივა, იმედი და სტაბილურად მზარდი შემოსავლები, რომლებსაც ადამიანები იგრძნობენ თავიანთ ოჯახებზე, საკუთარ საბანკო ანგარიშებზე, იმიტომ რომ წეღან როგორც ვისაუბრეთ, ხო, ინვესტიციები, ტექნოლოგიები გადაიარაღება, ყველაფერი საბოლოო ჯამში, მეტი პროდუქტიულობა კერძო სექტორში, ისევე როგორც საშემოსავლო ხელფასების ზრდა საჯარო სექტორში, უზრუნველყოფს იმას, რომ ყველაფერი იქნება თვალსაჩინო ადამიანებისთვის, იმ ხალხისთვის, ვინც სამსახურში არის უკვე დასაქმებული და დაბალი ხელფასი აქვს, და იმ ადამიანებისთვის გაჩნდება პერსპექტივა, ვინც სამსახურს ეძებდა და საერთოდ ვერაფერი ვერ მონახა მთელი წლები. და მეორე და არანაკლებ მნიშვნელოვანი მთავარი არის შვილების მომავალი. ადამიანები როგორც კი ხედავენ, დიახ, რომ აი მათი შვილები იქნებიან წარმატებულები, ამ ქვეყანაში შეეძლებათ, რომ მიიღონ კარგი მაღალხარისხიანი განათლება, მიაღწიონ წარმატებას, ქონდეთ კიდევ უფრო მეტი კეთილდღეობა, ვიდრე ამ ჩვენ თაობას ქონდა. Da, არანაკლები შემოსავალი, ვიდრე მათ თანატოლებს იმ განვითარებულ ეკონომიკებში ექვთ, იმიტომ რომ 21 საუკუნეა და თუ ჩვენ იმ სამყაროს ნაწილი ხვდები და აქ უკვე ევროკავშირი, ნატოს და მნიშვნელოვანია, საზღვრებს აღარ აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა და აქ ჩხორო წყულში შეიძლება ახალგაზრდამ შესაბამისი ცოდნის და ტექნოლოგიური ცდომის პირობებში არანაკლები გამოიმუშაოს, ვიდრე მანჰეტენზე ეკონომიკური საზღვრები აბსოლუტურად წაშლილი იქნება. ამ დროისთვის უკვე თითქმის ასეა, მაგრამ რაღაც ადამიანების შეიძლება ვიწრო წრისთვის, მაგრამ მომავალ 10-15 წელიწადში კიდევ უფრო მეტად იქნება ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ, გლობალიზებული. და აი სწორედ ამაზე ვსაუბრობთ, ევროპა იმიტომ გვინდა ამერიკასთან პარტნიორობა, ევროკავშირის წევრობა, რომ სწორედ ამ ცივილიზებული, მდიდარი, შეძლებული ერთიანი ოჯახის და სივრცის ნაწილი გახდეს საქართველო. ყველა ხედავდეს თავის შვილებს, რა მომავალი შეიძლება აქ ქონდეთ და მაშინ აღარ აიყრება და თქვენი თქმის არ იყოს, აღარ დატოვებს ოჯახს აქ, მშობლებს, საფლავებს, სახლს, კარს, იმ სივრცეს, იმ ბუნებას, სადაც გაიზარდა, იმ ქალაქს თუ სოფელს. ასე რომ აი ხა ვსაუბრობდით ბავშვებზე და განათლებაზე, მაგალითად გასაგებია და თითქმის ჩემი ასაკის მამაკაცი იყოს, შეიძლება ცოტა ახალგაზრდა, მაგრამ იმ წლებში საკმაოდ ახალგაზრდა იყო, მე რო გამოუთვალე, რას მეუბნება, რომ აიცი როგორ იყო, რომ კომუნისტების დროსო, მე შევარდნაძის პერიოდშიც იურისტია თვითონ განათლებით, ამ რამდენიმე 2-3 დღის წინ ქონდა
am xalqtan shekhvedra da es mamakats meuneboda იურიდიულზე აბარებდი, იმიტომ რომ აი მერე კორუფციულად ფული გეშონა. Ან პროკურორი ყოფილიყავი, ან შინაგან საქმეთა სამინისტროში გამომძიებელი, ან თუ უფრო კარგად ჩაგიწყობდნენ და თან კარგად ისწავლდი, არ ვიცი ზუსტად როგორ ხდებოდა კომუნისტებს, მოსამართლე დაგნიშნა და იქ კიდევ უფრო მეტი შემოსავლები ჰქონდა. მოსამართლე ყველაზე კორუფციული. მეც მახსოვს, თქვენზე უფროსი ვარ და იმ დროს კიდევ რაღაცა ნაწილი ისტორიულ ფაკულტეტზე აბარებდა, იმიტომ რომ პარტიული ისტორიის კუთხით შემდეგ პარტიულ თანამდებობებს მოხვედრის შანსი უფრო დიდი იყო, ისტორიკოსების დიუნებს ეკაზდინებს ასე შემდეგ უმეტესად ისტორიის ფაკულტეტები ხო და წარმოიდგინე მთელი ეს კომუნისტური ისტორია რა სასწავლებელ დასაზეპირებელი ჰქონდათ რომ მაგ მიმართულებით კარიერა განევითარებინათ და მიშას დროს ყველაფერი ანუ მე კერძო პრაქტიკა მქონდა კერძო იურიდიული პრაქტიკა ინვესტორების რაოდენობას უბრალოდ ვერ აუდიოდიო აი რიგი მედგა შემოდიოდნენ ნუ ფართოვდებოდით თავის რამდენიმე პარტნიორი ყავს ამ ფირმაში კიდევ უფრო დიდი ოფისი კიდევ უფრო მეტი კლიენტი კიდევ უფრო მეტი შემოსავალი და გვეგონა რომ ასე გაგრძელდებოდა ეხლა ახალი ინვესტორები და რიგები კი არა ვინც არის ვინც შემოგრჩა ამ გაქცეულების მერე ეს კორპორატიული კლიენტები ეგენი რო შევინარჩუნოთ და ეგენიც რო არ გაგვექცნენ მაგაზე ვართ ძირითადად ფოკუსირებული და ანუ პრაქტიკულად აი ამ ადამიანმა წარმოგვიდგინა თუ რამდენად მნიშვნელოვანია ეკონომიკა ინვესტიციები განვითარება ზრდა ნებისმიერ სხვა მიმართულებით იურისტია ეს სამართლებრივი იურიდიული პრაქტიკა აქვს, მაგრამ ინვესტორები და კაპიტალის შემოდინება ქვეყანაში იმ წლებში მისთვის იყო შემოსავლის, პერსპექტივის, იმედის, მომავლის წყარო. ახლა კიდე რაც არის იმას მისტრის, ნუ ალბათ იმედია არ წავა, ესეც და არ გადასახდება ამერიკაში და დაელოდება იმ ცვლილებას, რომელიც ძალიან სწრაფად უნდა დადგეს, მაგრამ აი სწორედ ესეთი სხვაობა არის იმ წლებსა და მომავალში კიდე გაცილებით უფრო მეტის გაკეთება შეგვიძლია. არა მხოლოდ იურიდიული, აი მაგალითად იგივე არც ბიოლოგია, მეტალურგია, ფიზიკა თუ ქიმია ახალგაზრდებისთვის მხოლოდ რაღაც ინტერესი და გატაცება კი არ უნდა იყოს, რასაც მომავალი და პერსპექტივა არ აქვს. არამედ გაცილებით უფრო შემოსავლიანი, საინტერესო უნდა გახდეს და ეს ვერ მოხდება ისე თუ ჩვენ არ გავხდით გაცილებით უფრო დიდი ეკონომიკური სივრცის ნაწილი. იმიტომ რომ მთავარი, ერთ-ერთი მთავარი დამფინანსებელი დასავლეთში მეცნიერებების, ტექნოლოგიების არის კერძო სექტორი, საუნივერსიტეტო კვლევები და კერძო სექტორი, კერძო კომპანიები, რომლებიც ამ საქმეში ინვესტიციას დებენ, მეცნიერებაში, ბიოლოგიაში, მაგალითად ფარმაცევტიკაში, ქიმიაში, ფიზიკაში და ასე შემდეგ. აი ამ სფეროში და რატო დებენ ამ ინვესტიციებს ეს კომპანიები, იმიტომ რომ იმიტომ კი არა რომ დღეს და ხვალ კონდეთ მეტი მოგება ან შემოსავალი. არამედ რომ ზეგ და მაზეგ იყვნენ კონკურენტუნარიანები და შესაძლებლობა კონდეთ გაცილებით უფრო ეფექტიანი და პროდუქტიულად აწარმოონ მეტი და ხარისხიანი პროდუქცია. Ну აქ უკვე სოფლიოს ისტორიის სცენაზე შემოდის უკვე ხელოვნური ინტელექტის და უამრავი სხვა თემა და გამოწვევა, რომელიც შესაძლებლობის მიღმა კიდევ ხელოვნური ინტელექტი ძალიან საინტერესო. ხელოვნური ინტელექტის ამ მიმართ რაღაც შიშები რო აქვს ხოლმე? ეს თემა არ გახსნათ. აბსოლუტურად ძალიან კარგი. საერთოდ არ, აი ეს ძალიან მოკლედ გიტყვით რა, ასეული წლების რამდენიმე ეს როცა იყო 19 საუკუნეში, ტრაქტორისაც ეშინოდათ, ხო? ტრაქტორი მოვიდა ჩვენ სამუშაო ადგილებს დავკარგავთ. აი, იმიტომ რომ გაივლის და ეს გუთანი აღარ იქნება და ადამიანი აღარ დაჭირდება მოთხნა. აი დაახლოებით ესეა, რომ AI მოდის და ესე ვთქვათ, ხალხი აღარ დაჭირდება ქვეყანაზე კერძო კომპანიაში. AI მართლა არის კაცობრიობის ისტორიაში გარდამტეხი ეტაპი. ამ თემაზე მოდიფერეთ. ყველა ეტაპზე ტექნოლოგიური გარღვევა იყო. ერთი კი ხომ აქვს, რომელიც დასმაც. ხელ ესეთი გარღვევა იყო და ეხლა არის ეს ეტაპი, რომელსაც კიდევ უფრო მეტი, ანუ კიდევ უფრო სწრაფად გაამდიდრებს იმ ადამიანებს, რომლებიც ფეხს აუწყობენ, ოღონდ რომელსაც კარგი განათლება ეკნებათ, სწორად და ღია თავისუფალი ეკონომიკა ეკნებათ, კონკურენტული გარემო იქნება ქვეყნის შიგნით. ასევე მნიშვნელოვან რესურსებს გაუჩენს ავტორიტარულ სისტემებს, რომელსაც უფრო სწრაფად შეუძლია დაადაპტირება. ასე რომ გამოწვევა სერიოზულია და ავტორიტარული სისტემების პრობლემა ჩნდება სერიოზული მობილიზება ამ ტიპის გამოწვევებზე. ავტორიტარული სისტემების შიგნით ის ავტორიტარი ბიძინა ივანიშვილები და მისი ესე ვთქვათ კოლეგები თავისუფალ ბაზარს გასახანს არ აძლევენ და კონკურენციას ხელს არ უწყობენ. პირიქით, კლავენ ყველანაირ კონკურენციას. ეს მოცემულობა? კონკურენციის და თავისუფლების გარეშე Facebook-ის და სოციალური ქსელები უნდა ყოფილიყო პირიქით, პირდაპირი დემოკრატიისა და ხალხის ნების უკეთესად გამოვლენის საშუალება და ჩვენ მივიღეთ ახლა სიტუაცია, რომ ტროლებისა და ბოტების ქარხნების მეშვეობით ავტორიტარული რეჟიმები უფრო ახერხებენ საზოგადოებრივი აზრით მანიპულირებას და კიდევ უფრო მკაცრი რეჟიმების ჩამოყალიბებას უკვე არა მარტო ავტომატები და ტანკები, არამედ სხვა საშუალებები. სწორ შეიძლება სწორ
spinia, magram, titon Facebook, socialuri, celebi, Xada, Chechna, California, Xhuaqua, da, Halhida, Hogahtne, Xhuaqua, Şeștăt lebu, mi se răgază de tabze, uprosrapi adaptări, abis autoritarul sistem. Amitu acolo mai are de congresi roi bari meni mcauză. Gira de am catrătat sura, voi n-am izgâm. Amaz pasu chips tweetul nezebem, piroelik și magram.